Организовать смайс, этот организатор мне надо нахан, мне вакете пасет, как чуенем пюис сахит, там это мне дарит, как саубарс. Фитон сайденс амовида идея, вешен маратонис гакете бис. Мы дизайнеры варда, элита чорджер дизайнеры би вакете царто чуенебас. Целсько на гадец отели чуенебис гакете бас сезонолит чуенебис, мы да мадуна харате шулс, из харари аксамцо харот армангенили. Да, когда смотрел, когда говорю, это меня уже целый сакотошь, мы чё не барм коня. Да, чем деку говорю, да, вем заде буду там чё не вистуюсь, говорю, да, телевизии сюжет или кем я да, заде буду башь узде, да, мне иртхил конда у кашек хеба, родесят мартши момиция, я шли с клиника шимисла, да, элиника машин говорю, цани пирвелат, да, машин когда утрите, ром элиника, родца гамо джам тел да, бодам мне машин пирдиром, гамо уканди подиумзе. Чем таки се мухтаром? Рагат не рад. Дай бада идея, там тазган модио да идея, чун варт там пуз не блеби. Сакме ен калеб кол мокунда бисту из пондис, да там та арис табждомари ам пондис. Ведь аму ида идея, рагат не рад. Эс сакол мокунда гони зебад гуэкция. Ме давит ка пикри рогур шейдлебода, сакол мокунда чарчоши чамисуа ирти чоулебриви чуенеба. Миваде кит спонсорებს, ყველანაირად ხალში დაგვიდგა ძალიან ბევრი სპონსორი, ვინც მოსაწოვის უკან აგვერდზე არის, ის არის იმ სპონსორების ჩამონათვალი, რომელიც მცირეოდენით დაგვეხმარა, მართალი გითხრათ, მაგრამ ყველა მცირეოდენით რომ დაგვეხმარო, საბოლოო ჯამში გამოდის რაღაცა ისეთი თანხა, რომ თან ჩვენ შევძლებთ, რომ გავაკეთოთ ერთი პატარა კეთილი საქმე. Ჩვენება იქნება ძალიან საინტერესო, მართალი გითხრათ, იქიდან გამომდინარე, რომ ეს იქნება ჩვეულებრივი სტანდარტული ჩვენება, მაგრამ ლეიტმოტივად გაყვება იდეა. Რომ ლეიკემია იკურნება და მე მაინც სიურპრიზად დავტოვებ რა იქნება ეს ლეიტმოტივი, იმიტომ რომ ყოველი გადაღებული ფოტო, ყოველი ვიდეო, რაც ამ ჩვენებიდან იქნება შემდეგ მასალად აღქმული, იქნება ხაზგასმული, რომ ეს არის ლეიკემის მხარდასაჭერი აქცია. Თუ როგორ ეს უკვე ჩვენებაზე მოსული ხალხი ნახავს ამას. Მე მინდა აქვე თქვა, რომ უფრო ცლად ჩვენი ორგანიზაციის შესახებ თამთა ისაუბრებს, მაგრამ მე მინდა თქვა, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა დაგვიჭირა მხარი. დღემდე მოდის წერილები, ანუ ამას დავარქვით ჩვენ მარათონი, ეს არ არის ერთჯერადი აქცია, ანუ ეს დაიწყო უკვე ეს პროცესი და ამაში ერთვება და ერთვება ხალხი. Гушин ერთ-ერთი ქსელის მე არ ვიცი ხარ ამდენად მაქვს უფლება თქვა ამ ორგანიზაციის სახელ, მაგრამ მე მინდა ვთქვა და რეკლამად არ ჩაუმართმევენ, იმიტომ რომ ეს იყო მართლა გმირობა ამ ხალხის მიერ ჩადენილი. პოპულის ქსელში შემთხვევით მოხდა ჩვენი წერილი და მირეკავს მენეჯერი, რომელმაც გადაამრავლა ეს წერილი, ისე რომ არ იცოდა საერთოდ ორგანი, მან რა ქვია, ხელმძღვანელობა არ იცოდა, თანამშრომლებმა შეკრიბეს ფული ისე, რომ საკმაოდ სოლიდური თანხა მოაგროვეს. Და მოვიდა წერილო, ჩვენ ძალიან გვინდა დაგეხმაროთ, მაგრამ 22-ში ვერ ვრიცხავთ ამ თანხას და ჩარიცხული იქნება შემდგომ დღეებში. Მოკლედ, მე მინდა გითხრათ, რომ პერმანენტულად ესეთი აქციები სულ ჩატარდება. მე მინდა გითხრათ ისიც, რომ მე არასოდეს ჩვეულებრივ ჩვენებას აღარ ჩავატარებ, აი ამის პირობას ვდებ და ყოველი ჩემი ჩვენება, რაც კი საქართველოში ჩატარდება ამის მერე, პირობას გაძლევთ, რომ იქნება ყოველთვის საქველმოქმედო ხასიათის. Მე არ გეტყვით, რომ ეს მარტო ლეიკემიის დაავადებულ ბავშვებს ეხება, ლეიკემიის დაავადებული ბავშვებისთვის ყოველთვის ჩატარდება 22 ნოემბერს, იმიტომ რომ ეს არის ჩემი მოდის სახლის დაბადების დღე და უკვე გაზაფხულობით ეს უფრო სხვანაირ ხასიათს მიიღებს და მიეძღვნება ალბათ სხვა იშვიათი დაავადებების მქონე ბავშვებს. Хамтас ძალიან ბევრი ყავს გარშემო ასეთი ორგანიზაციები, რომლებიც მისი სფეროა და წერენ ეს ხალხი, რომ დახმარება სითხოვენ და ჩვენ ყოველთვის მზად ვიქნებით, რომ მათ სამსახურში ჩავდგეთ. Дід матлом. Там тас გადაცემა ხა სიტყვას, იმიტომ რომ ეს არის თანაორგანიზატორი და ჩვენი ფონდის საქმიანი ქალები ქვემოქმედებისთვის დამფუძნებელი და პრეზიდენტი. თავმჯდომარეაც კიდე და არ ვიცი. პრეზიდენტი ხომ აღარ თქვამია. Მოგესალმებით. Რა ვიცი, თუ კონკრეტულად რაღაცა ისეთი კითხვა გაქვს, ძალიან ბევრი რო არ ვისაუბრო, შემიძლია კითხვაზე გიპასუხოთ, რომ ესე დიდი ესეთი ექსკურსი არ გავაკეთოთ და თუ გნებავთ, მოკლედ გეტყვით. Ანუ ეხა რა ხდება, თინათინმა მოგახსენეთ, რომ ჩვენ გვაქვს საქართველოს საქმიანი ქალები ქველმოქმედებისთვის, თიკო დამფუძნებელია, ია არის საპატიო წევრი, ძალიან ბევრი საპატიო წევრები გვყავს, ეს ცნობილი სახეები და
ам чони базе агар могахсенеб та агар слеглейк эмиазе агар витқи араферс эмитом ро практикулад амомцурава дисаобра მე პირადად როგორც აი ამ ფონდის დამფუძნებელმა ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა კალოტონიას და მის მოდელებს რომლებიც დღეს ამ ჩვენებაში მიიღებენ მონაწილეობას 35 მოდელი იქნება წარმოდგენილი როგორც მე ვიცი და ჩვენთვის ეს არის ძალიან დიდი მხარდაჭერა და რატომ ეხა გეტყვით ელენე რომელსაც თქვენ ხედავთ პრაქტიკულად ელენეს მიეძღვნა ეს ჩვენება იმიტომ რომ როცა პირველად ჩვენ ელენიკო მოვინახულეთ კლინიკაში машин ман გამოთქვა სურვილი რომ ძალიან უნდა იყოს მოდელი და ეს იქნება მისი მომავალი პროფესია ესე უნდა ყოველ შემთხვევაში და ჩვენ მაშინ შევყიდით რომ აუცილებლად გამოგიყვანით და გუშინ ია სიარულსაც კი ასწავლიდა და შეპირდა რომ როცა სრულად გამოჯანმრთელდება ის გახდება ალბათ იმით ცენტრის მოდელი ხო და აი სრულებს იმ სრულს რაც ყველა ბავშვის ოცნება რაც შეეხება დღევანდელ დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ლეიკემი დაავადებული ბავშვების და უშუალოდ იაშვილის კლინიკაში არსებული ონკოჰემატოლოგიური დეპარტამენტის, იმიტომ რომ ეს თანხა, რომელიც მოგროვდება ჩვენს ანგარიშზე, საქმიანი ქალების ანგარიშზე, გადაირიცხება უშუალოდ ლეიკემის წინააღმდეგ ბრძოლის საკოორდინაციო ჯგუფის ანგარიშზე და იქნება კონკრეტულად ამ ბავშვების სისტემური კვებისთვის გამიზნული ეს თანხა. მე ვერ ვიტყოდი, რომ ჩვენ ამით პრობლემას მოვაგვარებთ, ეს არის ზღვაში წვეთი სამწუხაროდ, მაგრამ თქვენის მეშვეობით მე მინდა მივმართო ყველა ბიზნეს ორგანიზაციას, ასევე სახელმწიფოს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მათი მკურნალობა სამეცნიერო კუთხით ფინანსდება, ძალიან ბევრი სხვა პრობლემა არსებობს ონკოჰემატოლოგიაში, ბავშვთა ონკოჰემატოლოგიაში და ვითხოვთ მხარდაჭერას და შემდგომშიც, რა თქმა უნდა, როდესაც დონორ ორგანიზაციებს და საქველმოქმედო ორგანიზაციებს ესმით, რომ სახელმწიფოს თანამონაწილეობა არის ძალიან დიდი, მაქსიმალურად მოდიან ხოლმე ესეთ დახმარებებზე და მე მინდა სახელმწიფოსაც მივმართო, რომ გამოგვეხმაურონ, მაქსიმალური ყურადღება მიაქციონ. ჩემი მხრიდან ეს აბსოლუტურად მეტის დამატება არაფერს არ მჭირდება, თუ რაიმე კითხვა გაქვთ თუ არა და გადავცემთ ალბათ კალოტონიას და მე ალბათ ელენიკოს მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მინდა აღნიშნო, რომ მე პირადად სიამოვნებით ვუერთდები ამ აქციას. Image Center-ისთვის საქველმოქმედო ღონისძიებების ჩატარება არ არის სიახლე, თუმცა ეს არის განსხვავებული პროექტი და ვთვლი, რომ ყველა ადამიანი, რომ ჩაერთოს მსგავს პროექტებში, ძალიან ბევრ ბავშვს განსაკუთრებით შეუმსუბუქდება ცხოვრება და ყოფა, მით უმეტეს იმ ბავშვებს, ვისაც ჩვენი დახმარება ჭირდება. Image Center-ი იღებს მონაწილეობას ობას ამ ჩვენებაში და დღეს საღამოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში საღამოს 7 საათზე ჩატარდება საკმაოდ დიდი გრანდიოზული ჩვენება, სადაც 35 მოდელი მიიღებს Image Center-ის მოდელი მონაწილეობას. მათ შორის, რა თქმა უნდა, ნანუკა გოგიჩაიშვილი იქნება ვიცემის საქართველო, რომელიც წარადგენდა საქართველოს მის სამყაროზე და საერთაშორისო კონკურსებისთვის საერთოდ ქველმოქმედება ერთ-ერთი პრიორიტეტია და ჩვენს გვიხარია, რომ შეგვიძლია სწორედ ამ მონაწილეობით შევიტანოთ ჩვენი წვლილი ამ დიდ საქმეში და რა თქმა უნდა, ელენიკოს ვულოცავ, რომ დღეს მიეცემა შესაძლებლობა თავისი ოცნება ისრულოს და პარალელურად თავისი მონაწილეობით, თავისი იდეის მეშვეობით ხელი შეუწყოს სხვა ბავშვებს, ვისაც ჩვენი დახმარება ჭირდება. დიდი მადლობა. პირველ რიგში მოგესალმებით. ძალიან მიხარია, რომ მსგავს ღონისძიებაში საშუალება მომეცა, რომ მივიღო მონაწილეობა და რისი თქმა შემიძლია. 10 წლის განმავლობაში ეს დაავადება უკვე კურნებადი გახდა, აღარ არის ფატალური. ერთადერთი პრობლემა, რაც მიმაჩნია, ეს არის თანხები, რადგან წამალი, როგორც ინტერნეტით მოვიძია ინფორმაცია, საკმაოდ ძვირი ღირს. ამით დავეხმარებით ყველა, ალბათ, მართლაც კურნებადი დაავადება, ასე რომ მე პოზიტიურად ვარ განწყობილი. ერთადერთი დგომა და თანხების მოძიება არის ახლა საჭირო. მადლობა. ძალიან მიხარია, რომ ასეთ ღონისძიებაში ვიღებ მონაწილეობას და ძალიან მიხარია, რომ ასევე იყვნენ მოსულები ჩემთან, თიკო და თამუნა და
შემპირდნენ გამოგიყვანო და დღეს გამოვდივარ მართლა პოდიუმზე. მათ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ამისთვის. ერთ რაღაცას დავამატებ თქვენის ნებართვით. მე მინდა განსაკუთრებით ჩვენ ძალიან ბევრი მხარდამჭერი გყავს მართალი კითხვით და განსაკუთრებით გამოვყოფ ავალონს, რომაც გამოთქვა სურვილი, რომ ჩვენთვის გაეკეთებინა წეულება და არა მარტო ჩვენთვის, ანუ მან გაგვიკეთა ჩვენ ეს საჩუქარი და იმ ხალხს, რომლებიც ჩვენ დაგვეხმარა. ანუ ორმაგი დახმარება გამოვიდა ბატონი ივას მხრიდან. იმ სპონსორებს და ჩვენ, რომლებიც ვართ ამისი ორგანიზატორები, ამ ღონისძიების ორგანიზატორები, გვიკეთებს ძალიან დიდ საჩუქარს და ამის შესახებ ავალონის დამფუძნებელი მოგახსენებთ თვითონ. ჩვენ როგორც კი გავიგეთ ამ ღონისძიების შესახებ, ეგრევე გამოვთქვით სურვილი, რომ ჩვენც მიგვეღო რაღაც მონაწილეობა ამ ღონისძიებაში. Да, нам двилат. Эги сад сакмия, ромелиц аравис ардатоэпс Гулгрилс. Рогоц, могэхсэнэбат, твитон ситку авалон, нишнау сисэт кунзулс, сада тарарсэбопс. Сиборотэ, сикдили да кивини. Чвен, омавал шит свапирэп, давэхмарот. Калбатон тинатинц. დიდი მადლობა. თქვენს დიდი მადლობა მაგ საქმიანობისთვის. ძალიან დიდი მადლობა. თუ გაქვთ რამე კითხვები? ძალიან. მეგონ არა. წელს პირველად ტარდება. მე მგონი წელს კი არა, საქართველოში პირველად ტარდება ესეთი ტიპის ფეშენ შოუ, ამიტომ რომ ხშირად ტარდება საქველმოქმედო კონცერტები, პოეზიის საღამოები, გამოფენები, მაგრამ როგორც ესეთი ჩვენება საქართველოში არ ჩატარებულა ზუსტად ვიცი. ეს არის პირველი და მე ძალიან კმაყოფილი ვარ, ასე ვთქვათ, რომ მე მომეცა ამის საშუალება, რა თქმა უნდა, ღმერთის ნებით, რომ ეს იდეა გაჩენილიყო და პირველი მე გამეკეთებინა და მე დიზაინერებსაც მიმართა, იმიტომ რომ ბიზნესის კუთხითაც არ არის წამგებიანი, მე მინდა მათ ვუთხრათ, იმიტომ რომ როდესაც ჩვენებას აკეთებ, ჩვენებას ჩვეულებრივად აკეთებ, ხო? სპონსორებს როდესაც მოიძიებ და ამ თანხას გაუშვებ ქველმოქმედებისგან, უფრო მეტი ადამიანი მოგყვება და მეტი საშუალება გაქვს, რომ გააკეთო შენი საქმეც და დაეხმარო ბავშვებსაც და სპონსორებსაც გაუკეთო რეკლამა. ეს გამოვიდა ძალიან კარგი კომბინაცია სუფთა ბიზნესის კუთხით. გამოვიდა და მართლა ყველა დიზაინერს მე გურჩია, რომ ესეთი ტიპის გააკეთოს. პირველია, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ ეს ბევრჯერ ჩატარდება და თუ სხვა დიზაინერებიც მე მომმართავენ და ვისაც დახმარება დასჭირდა, რომ მე დავეხმარები, ვისაც თავისი იდეა გაუჩნდება, კი ბატონო. და ეს სულ ჩატარდება. კი, ჩვენ გვაქვს კიდევ ბევრი ღონისძიება დაგეგმილი და საქველმოქმედო კუთხით, ზამთარში, მერე გაზაფხულზე, ანუ ეს იქნება სუპერმანენტულად ჩატარებული. რაც შეეხება ბავშვებს, ელენიკო არის ერთი, რომელიც იყო ამ იდეის, ასე ვთქვათ, მუზა. ელენიკოსთან ერთად კიდევ სამი ბავშვი დახურავს ჩვენებას. უკვე გამოჯანსაღებული ბავშვები არიან ესენი და აქედან გამომდინარე ზუსტად პასუხობს ჩვენ დევიზს, რომ ლეიკემია იკურნება. ძალიან დიდი მადლობა, მე მგონი ჩვენიდან თავმოწურავად ვისაუბრეთ, რომ არ ვიცი, მე მგონი დავამთავრე. ძალიან დიდი მადლობა მოგზადებისთვის. აღმოჩნდა თან როგორ